წინა ვიდეოში უკვე ვისაუბრეთ მაგიხმედების კოეფიციენტზე და კერძოდ კარნოს ციკლის და კარნოს ძრავის უბრალოდ მაგიხმედების კოეფიციენტზე. თქვით რომ ეს არის 1-T2 შეფარდებული T1-თან და შეგვიძლია ასევე სითბოს ენაზეც დაგვეწერა ხო Q2 შეფარდებული Q1-თან. და მინდა რომ ამ ვიდეოში ვისაუბროთ იმაზე თუ რატომ არის უბრალოდ ამ ვიდეოში კი არა მომავალ ვიდეოში, ამ ვიდეოში მინდა რომ რაღაც საფუძველი ჩაუყაროთ იმაზე საუბარს თუ რატომ არის ეს კარნოს ძრავა მაქსიმალურად ეფექტური, ყველაზე მაღალი მაგიხმედების კოეფიციენტის მქონე ძრავა, რაც თეორიულად შეიძლება მიიღო. უბრალოდ ამავე ვიდეოში ეგამბავი არ გამოვა, იმიტომ რომ ჯობს ჯერ რაღაცები გავარჩიოთ დაკავშირებული კარნოს ძრავასთან, რაც მომავალი ვიდეოსთვის გამოგვადგება, რომ უკეთ გავიგოთ თუ რაშია საქმე, რატომ არის ყველაზე მაქსიმალურად ეფექტური ეს ძრავა. ახლა პირველ რიგში რასაც მინდა ხაზე გავუსვა არის ის, რომ ეს კონკრეტული მაგიხმედების კოეფიციენტის გამოსახულება ნამდვილად არის კარნოს ძრავისთვის და მხოლოდ კარნოს ძრავისთვის არის ეს, სხვა ძრავებისთვის ვერ იქნება. მხოლოდ კარნოს ძრავას შეუძლია რომ ამ მაგიხმედების კოეფიციენტს მიაღწიოს. მაგრამ მანამდე როგორც განმარტე წინა ვიდეოში მაგიხმედების კოეფიციენტი, რომ ეს არის შესრულებული მუშაობა შეფარდებული მიღებულ სითბოსთან, ხო, რაღაცა Q1-თან თუ როგორცა, ან სხვანაირად რომ ჩავწეროთ Q1-Q2 შეფარდებული Q1-თან, აი ეს ნებისმიერი ძრავისთვის არის ჭეშმარიტი. ანუ მხოლოდ ასეთი სახით შეიძლება იყოს კარნოს, უბრალოდ მხოლოდ კარნოს ძრავას შეუძლია რომ ასეთი მაგიხმედების კოეფიციენტი გააჩნდეს, მაგრამ ეს ჩანაწერი რაც მანამდე გამოვიყენე განსამარტავად ამ მაგიხმედების კოეფიციენტისთვის არის ჭეშმარიტი ნებისმიერი ძრავისთვის, ანუ ძალიან ზოგადი რაღაცა. პირველ რიგში ეგ უნდა გავეზროთ და ზოგადად რა ხდება ნებისმიერი ძრავის შემთხვევაში. ანუ გვაქვს რაღაც ცხელი რეზერვუარი, რომლის ტემპერატურა არის T-hot იყოს, ცხელი. აქედან ვიღებთ რაღაცა რაოდენობის სითბოს, ეს არის რაღაც Q1. ეს სითბო გადაეცემა ამ ჩვენ რაღაც მოდი დავწეროთ ეს სის დავარქმევ, ეს იყოს კარნოს ძრავის, ანუ სითი წერება კარნო. გადაეცემა კარნოს ძრავას. შემდეგ რაღაცა მუშაობა სრულდება შედეგად, ხო? და აქეთ გამოდის, მოდი სხვა ფერით ვიზამ. აქეთ გამოდის რაღაცა Q2 ტემპერატურა, კერა და სითბო, ტემპერატურა არ სწორი იყო. რომელიც გადაეცემა T-cio, ანუ T-cold. ტემპერატურის მქონე რეზერვუარს. ეს არის მთელი ძრავის მუშაობის იდეა, ასე ვთქვათ. და უმეტეს შემთხვევაში სწორედ ასეთი ტიპის ძრავებზე გვაქვს საუბარი. ეხლა მოდი კარგად გავიაზროთ, გადავხატავ ხელ ახლა ამისთვის, კარგად გავიაზროთ რანაირი პროცესი არის ეს, აი ზემოთ კარნოს ციკლიდან დავხაზეთ, რანაირი პროცესია, დაუკავშიროთ ამას. ანუ გავაკეთოთ ისა PV დიაგრამა. PV დიაგრამა. და ესეთები ცოტა გასაგებად დავხაზო, ეს არის ჩვენი პირველი მდგომარეობა. შემდეგ რაც ხდება არის რომ იზოთერმულად ხდება გაფართოება და მოვდივართ მეორე მდგომარეობამდე. შემდეგ ადიაბატურად ხდება ისევ გაფართოება. მოვდივართ რაღაც მესამე მდგომარეობამდე, ანუ ეს თუ არის A, ეს არის B, ეს არის C. შემდეგ ხდება იზოთერმული შეკუმშვა. იზოთერმულად ხდება შეკუმშვა და ეს არის ჩვენი დეწერტილი მდგომარეობა და მე ადიაბატურად ხდება ისევ შეკუმშვა და მთელი ეს მიმართულება ამ პროცესის არის საათის ისრის მიმართულებით. შეგვიძლია ეგრე წარმოვიდგინოთ, ეს არის საათის ისრის მიმართულებით. და ამისი ანალოგია არის ზუსტად აი რაც აქ დახატული მაქვს პრინციპში ზუსტად ეგ, ანუ რა ვთქვით რომ აქ როცა A-დან B პროცესში გადავდივართ, ცხელი რეზერვუარიდან შედის რაღაც Q1 სითბო, შემდეგ Q2 სითბო გამოდის, უბრალოდ Q2 სითბოს რაოდენობა აი ამ C-დან D-მდე ადიაბატურად შეკუმშვის, უბრალოდ იზოთერმულად შეკუმშვის პროცესში. ტემპერატურები აქ არის, აი ამ იზოთერმაზე არის T1 და ქვემოთ არის T2, ხო? და პრინციპში აი ეს სისტემა და ეს სისტემა ზუსტად ერთსა და იმავე პროცესს აღწევს. უბრალოდ აქ T-hot და T-cold მიწერია, შემიძლია უბრალოდ გადავარქვა T1 და T2 და იქნება მთელი განსხვავება ამათ შორის. ეხლა რა ვთქვი მე? მე ვთქვი რომ თუ მინდა რომ კარნოს ციკლი განვახორციელო, თუ მინდა რომ სხვა შეიძლება ეს ცოტა ცუდი ნახაზია, იმიტომ რომ ა უდნა უფრო, ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ეს ასეთ რაღაცას არ უნდა აკეთებდეს ეს გრაფიკი, უნდა სულ მარცხნივ მიდიოდეს, მაგრამ არ აღშობს. ხო და რას ვამბობდი? რომ გქონდეს კარნოს ციკლი და კარნოს ძრავა შესაბამისად, ხო? გვჭირდება ალბათ გახსოვთ ეს ტერმინი, კვაზისტატიკური პროცესი.
რაც ნიშნავს აი რასაც ვაკეთებდით თავიდან ხო მაგისთვის რომ გრანულებს თუ მარცვლებს სათითაოდ ვიღებდით რომ რაც შეიძლება მცირე ყოფილიყო ეს გადასვლა ერთი მდგომარეობიდან მეორეში რაღაც ეტაპობრივად გადასულიყო რომ ეს დიდი უბრალოდ მაკროსკოპული მდგომარეობის აღმწერი CDD-ები ან მდგომარეობის ფუნქციები ყოფილიყო შენარჩუნებული და განმარტებული ხო? ამიტომ ეს იყო კვაზი სტატიკური პროცესი და ხშირად ასევე ამობდით რომ გჭირდებოდა ეს პროცესი ყოფილიყო შექცევადი. შექცევადი. ახლა ამათ ვიყენებდით ამ ორ სიტყვას მე ვიყენებდი უბრალოდ რაც ხანერც ხან მეორეს ისეთი თითქოს ერთმანეთს ნიშნავს, მაგრამ სინამდვილეში ეგრე არ არის. შეიძლება გქონდეს კვაზისტატიკური პროცესი, რომელიც არ არის შექცევადი. იმისთვის რომ შექცევადი იყოს ეს პროცესი, მე მჭირდება რომ ხახუნი არ იყოს დგუშსა და ამ კონტეინერს შორის. ანუ აქ თუ ხახუნი იქნა, აი აქ თუ მაქვს ხახუნის ძალა, მაშინ გამოდის რომ ყოველი მოძრაობისას გარკვეული სიტყვის რაოდენობა იკარგება მაგ ხახუნში. და მე ვერ დაუბრუნდები მაშინ საწყის მდგომარეობას. შექცევადი პროცესი ვეღარ მექნება, იმიტომ რომ აუწიეთ გუში, ჩამოწიეთ გუში, ორივე მოქმედებისას დაიკარგა რაღაც სიტყვა. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ხახუნი არ მქონდეს. ესე იგი, უხახუნო სისტემაში უნდა ვიყო, ხო? ანუ აბსოლუტურად გლუვი უნდა იყოს სისტემა. ეხლა ეგ ხოთაშორის უკვე რაღაცნაირად მნიშვნელობას იძლევა იმაზე, რატომ არის შეუძლებელი კარნოს ძრავისნაირი ძრავის შექმნა საერთოდაც. მაგრამ მაგის ჩვენებას არ ვცდილობ. ჩვენ ვცდილობთ ისვა ჩვენოთ, რომ საერთოდ თეორიულადაც არ გამოვა უკეთესი ძრავა შექმნა. და რეალურ ფიზიკურად კიდევ არ გამოვა, რომ კარნოსნაირი ძრავა შექმნა თუ რაღაც მართლა სრულად გლუვი და უხახუნო არ შექმენი. ეხლა საინტერესო რა არის, რომ რადგან ეს არის კვაზისტატიკური და შექცევადი პროცესი, ანუ რადგან კარნოს ციკლი არის კვაზისტატიკური შექცევადი პროცესი, ეგ ნიშნავს, რომ მე შემიძლია მთლიანად შევაბრუნო ეს პროცესი და საპირისპირო განვახორციელო. ცოტა უფრო თვალსაჩინო რო იყოს რანაირად ხდება ეს შებრუნებული პროცესი, რანაირად შეიძლება რომ განხორციელდეს, რას ნიშნავს რომ შებრუნებულად განვახორციელოთ ეს პროცესი კარნოს ციკლის, ხო? და ეფექტურად ძრავის ნაცვლად მასივარი მივიღოთ. მოდი გამოვსახოთ ისევ PV დიაგრამაზე, PV გრაფიკს დავხაზავ. PV. წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს ისევ აი ეს ვეცდები რომ გასაგებად გამომივიდეს 4 მდგომარეობა. ახლობით ასე უნდა იყოს ალბათ A, D, C და B და განსხვავებით აი ამ საწყისი პროცესიდან, ანუ განსხვავებით კარნოს ციკლის ჩვეულებრივი წაღმა პროცესისგან განვახორციელოთ ჯერ მოდი ადიაბატური გაფართოება, ანუ A-დან D-მდე ადიაბატურად გავაფართოთ, შემდეგ D-დან C-მდე განვახორციელოთ იზოთერმული, ძალიან უშნოდ ხატავ ახლა ამას, იზოთერმული გაფართოება, შემდეგ C-დან B-მდე იქნება ადიაბატური შეკუმშვა და B-დან A-მდე იზოთერმული შეკუმშვა. ეხლა ეს რას ნიშნავს? რომ პროცესი წავიდა საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით და რადგან ჯერ დაიწყო გაფართოება ამ აირმა. ეს ნიშნავს, რომ ქვემოთ რომ შეხება ქონდა ქვემოთ უბრალოდ პირობითად ქვემოთ. შეხება რომ აქვს ციუ რეზერვუართან მანდედან აიღებს Q or რაღაც სიტყვის რაოდენობას და შემდეგ შეკუმშვა რომ ხორციელდება, მასზე სრულდება რაღაც მუშაობა, მარცხნივ გავაკეთებ იგივე დიაგრამას მოდი და გასცემს Q1 უფრო მაღალ სიტყვის რაოდენობას, უფრო დიდ სიტყვის რაოდენობას. ანუ უცებ რომ გასაგები იყოს, აქეთ წარმოვიდგინოთ ისევ T1 უფრო ცხელი რეზერვუარი და ქვემოთ წარმოვიდგინოთ ცივი რეზერვუარი T2. ახლა რა ხდება? ესე იგი, როგორც თქვი, ჯერ ხდება გაფართოება და რომ გაფართოვდება ეს აირი ამ T2 რეზერვუარისგან იღებს რაღაცა Q2 სითბოს, ვიცი ცოტა ესე ვიზამ, ეს არის Q2 სითბო, ეს არის მოდი ამას დავარქვათ. ისევ ცეს დავაწერ უბრალოდ, მაგრამ მაცივარის როლს ასრულებს ახლა, იმიტომ რომ ციუს ართმევს და ცხელს აძლევს პირიქით სითბოს რაოდენობას, ხო? შემდეგ მასზე სრულდება მუშაობა. რაღაც მუშაობა სრულდება თვითონ აი ამ აირზე, რომ შეიკუმშოს ისევ და რომ შემოვივლი მე მთლიანად აი ამ ერთ პროცესს, ხო? და იგივე წერტილას რომ აღმოჩნდები. შინაგანი ენერგია იგივე მჭირდება რომ დამრჩეს. და ამიტომ ეს შესრულდება მასზე მუშაობა და როცა დაუბრუნდება ეს ყველაფერი ისევ ამ პროცესს. რაღაც ზედმეტი სითბო უნდა გადასცეს ცხელ რეზერვუარს, ხო? და შედეგად გამოგვდის, რომ Q2 წაიღოთ T2 ტემპერატურის მქონე ცივი რეზერვუარიდან და Q1 უფრო მაღალი დიდი სითბოს რაოდენობა გადასცა T1 ტემპერატურის მქონე რეზერვუარს. და მაგრამ ეხა შეიძლება იფიქრო, რომ მოიცა ეს რაღაც თერმოდინამიკის კანონებს არ არღვევს. მე ხომ ვისწავლე, რომ ცხელიდან ცივისკენ მიდის ყოველთვის სითბო და არაპირიქით. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მასზე სრულდება მუშაობა.
ანუ ჯამურად ენტროპია არ ირღვევა, უბრალოდ ენტროპიის, ანუ თერმოდინამიკის მეორე კანონი არ ირღვევა, იმიტომ რომ მასზე სრულდება მუშაობა, W მუშაობა შესრულდა მასზე და შედეგად არის, რომ მან გასცა Q2, უბრალოდ Q1 უფრო მაღალი დიდი სიტყვის რაოდენობა ცხელი რეზერვუარისთვის. და აქ რომ დაუკვირდეთ აი ამ პარტს, რომელიც მოქცეული არის ამ კონტურში. წინა შემთხვევაში ხომ დადებით მუშაობას ვიღებდით, ანუ რაღაცნაირად, ნუ ფართობი ყოველთვის დადებითია, მაგრამ ბჭყალებში რომ თქვა დადებით ფართობს ვიღებდით, მუშაობა შესრულებული იყო დადებითი. აქ გვექნება პირიქით ექსურათი. იმიტომ რომ რეალურად აი ამ კონტურს, უბრალოდ აი ამ რუც ქვეშ რა მუშაობაცაა შესრულებული, იმისთვის რომ აირი გაფართოვდეს, ეგ არის დადებითი და აი ამ კონტურს ამ რუც ქვეშ რაცაა შესრულებული მუშაობა მთლიანად არის უარყოფითი. ამიტომ რომ დავთვლი ჯამურ შესრულებულ მუშაობას, მივიღებ უარყოფით მუშაობას, რაც არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ყველაფერი შებრუნებული არის წინა შემთხვევისგან განსხვავებით. წინა შემთხვევაში მივიღეთ, გვქონდა ძრავა, რომელიც ორი განსხვავებული ტემპერატურის მქონე რეზერვუარის მეშვეობით მუშაობდა, იღებდა სითბოს ერთისგან, ასრულებდა მუშაობას და რაღაც დარჩენილ სითბოს გასცემდა მეორეს. და აქ მივიღეთ მაცივარი, რომელიც ართმევს მეორეს რაღაცა სითბოს, მასზე სრულდება მუშაობა და შემდეგ როცა დაუბრუნდება საწყის მდგომარეობას, ჭარბ სითბოს გადასცემს ცხელ რეზერვუარს. ეს არის ჩვენი მაცივარი. და სხვათა შორის, ანუ შეგვიძლია რომ თქვათ, რომ რაღაც ძალიან მარტივად 2Q2 თუ აიღო და 2W მუშაობა თუ შესრულდა მასზე, მაშინ 2Q1 სითბოს რაოდენობას გადასცემს T1-ს და რამდენიც მინდა რეალურად, ანუ რაღაც X Q2 რომ აიღოს, ანუ ნებისმიერი სიდიდის სითბო და X შესაბამისი X ჯერ შესაბამისი მუშაობა რომ შევასრულო ამ კარნოს მასივარზე, მაშინ X ჯერ მაგდენ Q1 სითბოს რაოდენობას გადასცემს ცხელ რეზერვუარს. და ეს ყველაფერი, რაც გავარჩიეთ, რეალურად დაგჭირდება ახლა იმაში, რომ მომდენო ვიდეოში გავარჩიოთ, თუ რატომ არის კარნოს ძრავა ყველაზე ეფექტური, ყველაზე მაღალი მარგიქმედების კოეფიციენტის მქონე ძრავა.